მოგესალმებით ყველას. ეხლა მინდა გაჩვენოთ ეს არსება, რომელსაც თუ სადმე ნახავთ, არ მოკლათ, არაფრის დიდებით, ეს არ არის მავნე, ეს გახლავთ ჩოქელა, სხვანაირად ბოგომოლსაც ეძახიან, რომელიც თითქოს კალიას წააგავს, მაგრამ კალია ზე ძალიან დიდ საქმეს აკეთებს. ეს არის აი როდესაც ისინი შემოდიან აი დასავლეთში რო არის ფაროსანა. ეს არის ფაროსანას მტერი. ფაროსანას ანადგურებს. ფაროსანას ებრძვის ჯეჯვინი. ამიტომ გაუფრთხილდით ამას. არ მოუკლათ თუ სადმე ნახავთ. ეს არის ჩვენი ბუნების დამცველი, ანუ ეს არის მცველი, რომელიც 180 გრადუსით ატრიალებს ყველა მხრიდან თავს. და ზოგადად როგორ არის იცი, არ არსებობს ბუნებაში იყოს რამე პარაზიტი, იყოს რამე ვირუსი და იქვე სადმე რო არ ქონდეს გამჩეღმერ ჩეკნილი ანტივირუსი, მისი გამანადგურებელი. ამიტომ ეს არის ძალიან კარგი არსება. არ შეეხოთ ცუდად. ეს არის ფაროსანას პირველი მტერი, გამანადგურებელი. ამიტომ არ შეეხოთ, არ მოკლათ. ძალიან ბევრი მწერი არის ბუნებაში, რომლის მოკლაც არ შეიძლება, ამიტომ რომ ყველას აქვს თავისი დანიშნულება. ასეც ამის დანიშნულებაც გახსენებათ არის ეგაი 180 გრადუსით ატრიალებს თავს და ალბათ მგონია რომ წინა ორი სათიცები რო აქვს იქ აქ რაღაცა გამანადგურებელი ხიშტივით და შეიძლება ის იყოს რაც კლავს, ალბათ ახლა ვერ გეტყვი რანაირად კლავს. რაღაცა ვიცი რომ რაი რაღაცას ფაროსანას ჩაარჭობს იმ რაღაცა ნექტარს ზემოთ რო აქ აი ზედა ორი ფეხები და იქიდან ანადგურებს, როგორ შემოაბრუნა თავი ჩემს. ჰეი ჯაჯუნი, რა გინდა ბიჭო? ა? რა გინდა შეკათამო ბავშვი? ა? აი კაცია. დათი, დათი ჯეჯუნი, დათი. ამიტომ გაუფრთხილდეთ ბუნებას, მეგობრებო, და გაუფრთხილდეთ ყველა იმ ცხოველს, ფრინველს, მწერს, არსებას, რომელიც ტყუილად არ არის შექმნილი. მადია, ჩემთანაც არის ხოლმე. თაბა აგემშვიდობებით და გაუფრთხილდეთ კიდევ ერთხელ ამ არსებას. ეს არის ბოგომოლი, ჩოქელა, ჯერ არის ბაწუა. ჰე, როგორ მიყურებს აგერდი, შეხედე ამ ჩინჩახვაბღარსა, შეხედე ჯეჯუნი.
ჰე, კარგი, თავა კარგად ვზადდებოდეთ.